Ordgashi Gori 19 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატს უმასპინძლებს. Ქალაქში ჩემპიონატისათვის მზადება დასასრულს უახლოვდება. თემგის ბურჯანაძის სახელობის სტადიონი თანამედროვე სტანდარტებით აღიჭურვა და ევროპული ქვეყნების დასახვედრად თითქმის მზად არის. დამონტაჟდა ახალი განათებისა და გახმოვანების სისტემა, მოწესრიგდა მოედნის საფარი და გამოიცვალა არსებული ინფრასტრუქტურა. Stadionis მიმდებარე ტერიტორიაზე დამონტაჟდა ორი სალარო, სადაც ჩემპიონატზე დასასრები ბილეთების შეძენა იქნება შესაძლებელი. 19 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატი 2 ივლისს გაიხნება და პირველი მატჩი გორში ჩატარდება, სადაც ერთმანეთს საქართველოს 19 წლამდელთა ნაკრები პორტუგალიის ნაკრების წინააღმდეგ გამართავს შეხვედრას. ჩემპიონატს გორის გარდა თბილისი, რუსთავი და მცხეთა უმასპინძლებს. ძალიან საინტერესო და მინდა გითხრათ, რომ ეს არის უმაღლეს დონეზე UEFA-სთვის და ზოგადად ფეხბურთისთვის ძალიან სერიოზულად დიდი ნაბიჯი გადადგმული, რაც ქართული ფეხბურთის განვითარებას აუცილებლად წააგება. გულისხმობ იმას, რომ ჩვენ შესაძლებლობა გვექნება ლაივში ვნახოთ ის ვარსკვლავები, ის ფეხბურთელები, რომლებიც ევროპის გრანდებში თამაშობენ, დიდ გუნდებში თამაშობენ და ჩვენ აქ გორში შესაძლებლობა გვექნება უყუროთ ისეთ ნაკრებს, როგორც არის გერმანია, პორტუგალია, ჰოლანდია, ბულგარეთი, შვედეთი. რა თქმა უნდა, ჩვენი ნაკრებიც და აქვე მინდა უსურვო წარმატებები ჩვენ ნაკრებს, ჯერავს, რომ გორის გულშემატკივრები ქურვალით დაუჭერენ ხარს. სტადიონი რო გაივსება, დარწმუნებული ვარ, ბილეთებზე უკვე ამხელა მოთხოვნილება. სტადიონზე ბილეთების გაყიდვა დაიწყება შაბათს, 1 ივლისს, 11 საათიდან. გორის ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით შეთანხმება მიღწეულია და 2011 ბილეთი არ გაიყიდება ინტერნეტში და გაიყიდება პირადად გორში. აქედან გამომდინარე, მაყურებელს ვისაც აქვს სურვილი, რომ დაესწროს სამთამას, წინასწარ აიღოს ესე იგი თადარიგი და შაბათიდან უკვე შესაძლებელი იქნება, რომ ბილეთები აიღონ. ბილეთს ფასი 2 ლარია, მოგეხსენებათ. არის აბონიმენტები 10 ლარიანი, სადაც ყველა თამაშის ბილეთს აღება შეგეძლებათ.